მიხეილ, სააკაშვილი დღეს კადეტთა სამხედრო ლიცეუმში კურსდამთავრებულთა პირველ გამოსაშვებ ცერემონიას დაესწრო. პრეზიდენტის ფეისბუქის გვერდზე გამოქვეყნებული ინფორმაციით რამოდენიმე მათგანს მიხეილ სააკაშვილმა თავად გადასცა საშუალო განათლების დამადასტურებელი ატესტატი, სამხედრო სერტიფიკატი და სამკერდე ნიშანი. წელს კადეტთა სამხედრო ლიცეუმს 78 კურსდამთავრებული ყავს, სულ აკადემიაში კი 300 სტუდენტი სწავლობს. კადეტთა სამხედრო ლიცეუმი 2 წლის წინ განახლდა და ის სრულად სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდება. მოგესალმებით ყველას. ჩვენ ძალიან ვამაყობთ თქვენი სასწაულებით. იმედია თქვენ ძალიან ამაყობთ თქვენი სასწაულებით და ჩვენ ძალიან ვამაყობთ ამ ლიცეუმის 2012 წლის გამოშვებით. საქართველო დიდი გამოწვევების წინაშეა. ჩვენი ტერიტორიის ნაწილი ჯერ კიდევ ოკუპირებული აქვს დამპყრობელს, მაგრამ ყველა დამპყრობელი ჩვენი გამოცდილებით არის დროებითი და საქართველო არის მარადიული.